და დღის ხომ თავარი თემები დღეს ქართული ოცნება მორიგ აქციას გორში მართავს. მშვიდობიანი დემონსტრაცია 19 საათზე ქალაქის კულტურის ცენტრთან გამართება. კოალიციის მხარდამჭერთა კოლონები აქციის ადგილისკენ გორის სხვადასხვა რაიონიდან დაიძრებიან. დღევანდელ შეკრებაზე იქნება გამოსვლები და დასახელდებიან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები. ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუაი უკვე იმყოფება გორში, სადაც აქციის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. ნოდარ, რა ხდება ამ წუთებში კულტურის სახლთან? დიახთამთა, ამ წუთებში აქ ეგრეთ წოდებული კომბინატის დასახლებაში კულტურის სახლთან მიმდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები. აქ მიმდინარეობს სცენის მონტაჟი, როგორც თქვენ კადრში ხედავთ, თითქმის უკვე დამონტაჟებულია სცენა, საიდანაც დღეს გამომსვლელები უნდა გამოვიდნენ. ასევე მთელ სამ პერიმეტრზე კომბინატის ქუჩაზე მიმდინარეობს ხმის გამაძლიერებლების მონტაჟი. დღესვე გასული კვირეებიდან და გასული დღეებიდან გამავლობაში, ვინაიდან გასული დღეები იყო საკმაოდ დაძაბული და ეს მოსამზადებელი სამუშაოები დაძაბულ ფონზე მიმდინარეობდა, ეს იყო მოსახლეობასთან შეხვედრა ამის შესახებ, ჩვენმა მაყურებელმა უკვე იცის. ამ ფაქტებისგან გათვალისწინებით უკვე ქართული ოცნების წარმომადგენლებმა და ლიდერებმა მიმართეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ადგილობრივ ორგანიზაციებს, რომ მაქსიმალურად უზრუნველყონ სიმშვიდე, რათა დღევანდელი აქცია შვიდ ვითარებაში წარიმართოს. ჩვენ საორგანიზაციო ჯგუფი მზად ვართ მივიღოთ ყველა ის ადამიანი, რომელიც გამოხატავს ჩვენ მხარდაჭერას და მოვა ჩვენს ღონისძიებაზე. ჩვენ მაქსიმალურად ორგანიზებულად ვიქნებით, მობილიზებული ვიქნებით იმისთვის, რომ ორგანიზებულად მოხდეს ავტომობილების პარკირება, რომელიც ჩვენ ვიცით ძალიან დიდი ოდენობით იქნება, იმიტომ რომ ინტერესი ძალიან დიდია, და ასევე ჩვენ შეგვეძლება ჩვენი საორგანიზაციო ჯგუფების მეშვეობით ადამიანების ნაკადის მართვა, რათა მოხდეს მათი შესაბამისი განთავსება ამ მოედანზე და ყველას მიეცეს ნორმალური საშუალება დაესწროს ამ ღონისძიებას. საორგანიზაციო ჯგუფები მობილიზებულია. ეს საორგანიზაციო ჯგუფი რამდენიმე ასეულ ადამიანს მოითვლის, მაგრამ ჩვენი უსაფრთხოება უზრუნყოფილი იქნება ჩვენი ორგანიზებულობით. ამ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა მიმართეთ პოლიციის დეპარტამენტს იმასთან დაკავშირებით, რომ უზრუნყოფილი იქნას მათი სამართალდამცავის წარმომადგენლობა ადგილზე, რათა თავიდან ავიცილოთ შესაძლო შეხლა შემოხდეს. დიახ, ეს რაც შეეხება როგორც გასული 4 აქციის განმავლობაში, დღესაც იქნება კოლონები ხაშური, ასევე ქარელი, ასევე კასპი, სწორედ ამ რაიონებიდან დაიძრებიან აქ გორის მიმართულებით კოლონები და აქ 7 საათზე შეიკრიბებიან. ასევე თამთა, როგორც შენ უკვე აღნიშნე, დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დაასახელებს შიდა ქართლის მაჟორიტარ კანდიდატებსაც. მადლობთ ნოდარ, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც გორიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში.